სტუმრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში. საპარლამენტო არჩევნებს პოლონელი დამკვირვებლებიც დააკვირდებიან. ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარესთან დავით ბაქრაძესთან შეხვედრის შემდეგ პოლონეთის სენატის მარშალმა ბოგდან ბორუსევიჩმა ერთობლივ ბრიფინგზე განაცხადა. დღესვე პოლონეთის დელეგაციამ შეხვედრა გამართა საპარლამენტო ოპოზიციასთან, რომელსაც გურამ ჩახვაძე და პეტრე მამრაძე ესწრებოდნენ. საუბარი შეეხებოდა ქვეყნებს შორის ეკონომიკური კუთხით თანამშრომლობას და მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებს. პოლონეთის სენატის მარშალის ვიზიტი საქართველოში კიდევ ორ დღეს გაგრძელდება, დაგეგმილია შეხვედრა საგარეო საქმეთა სამინისტროშიც. Gruzijis Union Europejska. საუბრისას შევეხეთ საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობებს, ეგრეთ წოდებულ თავისუფალი ვაჭრობის საკითხს. ეს მოლაპარაკებები წარმატებით მიმდინარეობს და იმედი მაქვს, რომ მომავალი აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტისთვის ეს ხელშეკრულება ხელმოწერილი იქნება. პრეზიდენტსა და პარლამენტის თავმჯდომარესთან საპარლამენტო არჩევნებზე პოლონელი დამკვირვებლებიც ჩამოვლენ. ისინი საერთაშორისო ორგანიზაციების, ევროკავშირის და ეუთოს ფორმატში იმოქმედებენ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ პოლონელი დამკვირვებლები ცალკე ჯგუფად იმოქმედებენ.